რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსეთში ცენზურა და პროპაგანდა გაიზარდა. Amis poze bevri rusi opozicioneri, jurnalisti da aktivisti, tavs shesapar sazvar garet etzebs. Propaganda aktivurat iqenebs imidias, rom rusetis parklebs garet rusebi aravis mostons. Khalkhi namdulat kargavs imis imets, rom ragat sheizleba sheitsvalos, rom rusetis garet vinme matzes runovs. 24 თებერვლიდან მოყოლებული იზრდება იმ რუსების რაოდენობა, რომლებიც უსაფრთხო გარემოს ეძებენ. Ბევრია ვინც გაქცევას ცდილობს, ჩვენ მათ ვეხმარებით ინტეგრაციის პროცესში. იურიდიული კონსულტაციებით, ფსიქოლოგიური მხარდაჭერით, ასევე ომის შემდეგ გამოჩნდა კიდევ ერთი ჯგუფი, რუსი მოქალაქეები, რომლებიც უკრაინიდან 2014 წლის შემდეგ წამოვიდნენ, საფრთხის ქვეშ მყოფი რუსი აქტივისტები. ჟურნალისტები ალინა და ანდრეი ყაზანიდან პოლონეთში გაიქცნენ. Საქართველოსა და თურქეთში ხანგრძლივი მოგზაურობის შემდეგ ისინი ბოლოს ვარშავაში ჩავიდნენ. Მე ყაზანში საპროტესტო აქციების გადასაღებად წავედი. Ახალი რუსული კანონმდებლობის თანახმად, მათ ნებისმიერ დროს შეუძლიათ ჩვენი გაჩხრეკვა და დაკავება. Ჩვენ კარგად გვესმის, რომ თუ რუსეთში ცხოვრობ, მედიაში მუშაობ და ამ ომს ომს უწოდებ, მაშინ საფრთხის წინაშე ხარ. Ეს სისხლის სამართლის დანაშაულია. Ჰაერი იმდენად დამძიმდა, რომ უკვე სუნთქვა შეუძლებელია. Ჩვენი კოლეგები ყველგან არიან, ზოგი საქართველოში, ზოგი თურქეთში, ყველგან სადაც კი წასვლა შეეძლოთ. Ჩვენი ინფორმაციით, ჟურნალისტებს 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Ეს არის ფასი, რომელსაც სიმართლის გაშუქებისთვის ვიხდით, რომ ომს დავარქვით ომი. Მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ვითარება კვლავ დაძაბულია, გამოკითხვების მიხედვით პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინს და მის პოლიტიკას კვლავ მაღალი რეიტინგი აქვს. Მე არ მგონია, რომ ამ ომს რუსეთში ბევრი ეწინააღმდეგებოდეს. Ზოგიერთმა საზღვარგარეთ წასვლა გადაწყვიტა. Თუმცა ვფიქრობ, რომ პოლიტიკური მოტივები ამ გადაწყვეტილებების მხოლოდ ერთი ნაწილია. Ჯერა, რომ ბევრ მათგანს ეკონომიკური მდგომარეობა უფრო მეტად აწუხებს. ეკონომიკური კრიზისი ამჟამად არც ისე მძიმეა, მაგრამ ჩვენ უკვე ვიღებთ გარკვეულ ინფორმაციას შიდა პრობლემების შესახებ. 24 თებერვლის შემდეგ რუსეთიდან წასული რუსების ზუსტი რაოდენობა უცნობია. Ექსპერტების თქმით, წასულების რაოდენობა შეიძლება 300,000 იყოს, ზოგი მილიონზე მეტ ადამიანსაც კი ითვლის. პოლონეთი, რომელიც ბელორუსის ოპოზიციისთვის პოპულარული ადგილი გახდა, ახლა რუს ოპოზიციონერებსაც იღებს.